გამარჯობა მეგობრებო. დღეს გიბრუნდებით კიდევ ერთი ძალიან თქვენთვის საინტერესო თემით, ეს გახლავთ შიმშილის თერაპია. ამას ინგლისურად ეძახიან fasting-ს. კითხვები, რომლებზეც დღეს გაგცემთ პასუხს, გახლავთ ის თუ საიდან მოდის შიმშილის თერაპია, რას აკეთებს ის ზოგადად, რისთვის არის კარგი, ვის წისქვილზე ასხამს წყალს და ვისაზე არა, შიმშილის შედეგი თვითონ თავად ორგანიზმზე და მის ბიოქიმიაზე. არა აწყობთ კვების და ფარმაცევტიულ ინდუსტრიებს, გადავეკიდე მათ ვიცი, მაგრამ გადავეკიდე იმიტომ, რომ ძალიან ეს არის ჩვენი მესამე მსოფლიო ომი, რომელიც მიმდინარეობს ზუსტად ფარმაცევტიული კომპანიების და კვების ინდუსტრიას, ან კვების ობიექტების და ინდუსტრიიდან მომდინარეობს მართლა დღეს მესამე მსოფლიო ომი. ეს არის ის ორი განსაკუთრებით ერთ-ერთი ძალიან დიდი ორი წინა მძღვარი, ასე ვთქვათ, ინდუსტრიები, რომლებიც ადამიანს დღეს ანადგურებს და ნელ-ნელა კლავს. შესაბამისად, უნდა ვიცოდეთ ის თუ რას აკეთებენ ესენი, რომ დაუპირისპირდეთ მათ ბოროტებას და მართლა გადავარჩენოთ საკუთარი თავები. შესაბამისად, ვინც მუშაობთ მართლა ამ მიმართულებით, ნუ მიიღებთ ამ ყველაფერს საკუთარ თავზე, ნუ მიიღებთ, ასე ვთქვათ, პირად თავთან ნუ მიიტანთ ამას და ნუ მისცემთ, ასე ვთქვათ, ამ ვიდეოს იმის უფლებას, რომ თქვენი ეგო შელახოს. ეს თქვენი ბრალი არ არის, ეს არის უბრალოდ ინდუსტრიის დამსახურება, რომ ასე ბნელა და ბოროტა და ჩუმად და ნელა ცდილობს ადამიანური მოდგმის განადგურებას. შესაბამისად, შიმშილის თერაპიაზე ძალიან, ასე ვთქვათ, შიმშილის თერაპია დღეს ძალიან ცუდი სტატუსით სარგებლობს. არსებობს ადამიანები ზოგადად ორად იყოფიან. ეს არის ის ადამიანები, რომლებიც ძალიან გაურბიან ამ შიმშილის თერაპიას და ასე ვთქვათ, ღებულობენ მას როგორც რაღაცა დიდ საფრთხეს, დიდ, ასე ვთქვათ, რაღაც ძალიან მძიმე და ცუდ რაღაცას, რომელიც ორგანიზმისთვის არის ძალიან სასიკვდილოდ ცუდი და არსებობს მეორე კატეგორიის ადამიანები, რომლებიც ცდილობენ გამოვიდნენ აი ამ ოთხკუთხედიდან და გაიხედონ გარეთ და შეხედონ შიმშილის თერაპიას ცოტა სხვანაირად. ექიმებს რაც შეეხებათ, არც მაგენი არაფასებენ ექიმები შიმშილის თერაპიას და გეტყვიან, რომ თითო არ შეიძლება ეს დააზიანებს თქვენს ორგანიზმს, ეს მოიწმაიცის იქ რას იტყვიან, მაგრამ მოკლედ ექიმებისგან ხშირად მოდის შიმშილის თერაპიაზე ძალიან ცუდი შეფასება და ძალიან ცუდი, ასე ვთქვათ, ადამიანებისადმი ცუდი პროგრამირება ადამიანების, რომ ცუდია ეს შიმშილის თერაპია და ნუ გააკეთებ ამას და სასწაულია პირიქით, აი ეს წამლები ახლა მე რასაც დაგინიშნავ, ეს დალიე კაცო და კარგად იქნება. ეს არის ექიმების პოზიცია შიმშილის თერაპიაზე. ახლა ექიმებს კიდე რაც შეეხება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ერთზე მეტი ექიმი მიყურებს. არ მინდა რომ თქვენს მიიტანოთ ეს ჩემი, ასე ვთქვათ, ექიმების შეფასება პირად შეურაცხყოფად, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს, არსებობენ კეთილსინდისიერი ექიმები, რომლებიც კეთილსინდისიერად ასე ვთქვათ, ემსახურებიან კეთილ ძალას და არა ბოროტ ძალას, იმიტომ რომ ზუსტად ექიმებიც იყოფიან ორ კატეგორიებად, ექიმები, რომლებიც მართლა სატანისტურ ძალას ემსახურებიან და ექიმები, რომლებიც მართლა ღვთიურ ძალას ემსახურებიან. შესაბამისად, ანუ მე ვყვები ჩემს ვიდეოებში იმ ექიმებზე, რომლებიც სატანას ემსახურებიან ფაქტიურად და ძალიან ბოროტად, ასე ვთქვათ, ბიზნესად იყენებენ ადამიანის ჯანმრთელობას. ხეობად იყოფა ეს შიმშილის თერაპია. არის შიმშილის თერაპია, რომელიც არის ინტერვალური, შიმშილის თერაპია საათობრივად იყოფა მოკლედ ძირითადად. არის 8 საათიანი, 16 საათიანი, 24 საათიანი, არის 48 საათიანი და 70 საათიანი შიმშილის თერაპიები. მე პირადად 48 საათზე მეც არ გირჩევთ დამოუკიდებლად. ეხლავე გეტყვით იმასაც თუ ვისთვის შეიძლება ან არ შეიძლება ამ თერაპიის პირდაპირ დაწყება, მაგრამ ნუ ზოგადად აქვე ვიტყვი, რომ 48 საათზე მეტი, მით უმეტეს თუ ახლა დამწყები ხარ და თუ ეხლა აბიჯებ შიმშილის თერაპიის კურსებში პირველ თქვენს დაბიჯებს, მაშინ გირჩევთ, რომ ეს გააკეთოთ სპეციალისტის თვალყურის ქვეშ. ანუ აუცილებლად უნდა ყავდეთ 48 საათს პლუს შიმშილის პერიოდში ვიღაცა, ვინც აკვირდება თქვენს ჯანმრთელობას, თქვენს მდგომარეობას და შემდეგ. ვისთვის არ შეიძლება მოდი გადაუხვიე, მაგრამ ისე ვისთვის შეიძლება და ვისთვის არ შეიძლება მოდი აქედან დავიწყოთ, ვისთვის არ შეიძლება შიმშილის თერაპია. თერაპიის დაწყება.
არ შეიძლება იმ ადამიანებისთვის, ვისი ორგანიზმიც არის აბსოლუტურად დაქვეითებული, დაცარიელებული ყველანაირი მინერალების და ვიტამინებისგან, იმიტომ რომ შიმშილის პერიოდში მეგობრებო ორგანიზმი იყენებს ძალიან ბევრ ჩვენ საბაზისო, ასე ვთქვათ, შემადგენლობას, ძალიან ბევრი განსაკუთრებით მაგნიუმი მაგალითად, ხო, აი ძალიან ბევრი მინერალის გამოყენება ხდება მაგ პერიოდში. შესაბამისად, იმისათვის რომ ისედაც უკვე დეფიციტში მქონი მინერალები და ვიტამინები ხლად რომ ნულამდე არ დავიყვანოთ, შიმშილის თერაპიის დაწყებას ასეთ ადამიანებს არ ვურჩევდი მე პირადად, ჩემი პირადი გამოცდილებით და იმ ცოდნით და ინფორმაციით, რასაც მე ვღებულობ ამ პროფესიონალებისგან, თუ შენ იცი, გააკეთე ანალიზები, ხო, შეამოწმე შენი ასე ვთქვათ ორგანიზმი და იცი რომ შენს ორგანიზმს ძალიან დიდი დეფიციტი აქვს როგორც მინერალების, განსაკუთრებით მინერალების წვა ხდება. აი ამ შიმშილის პერიოდის დროს არა მარტო ვიტამინების, თუ იცი რომ დეფიციტში ხარ, მოდი ჯერ შიმშილის თერაპია გადადე სამომავლო გეგმებში შეიტანე და დაიწყე ჯერ მინერალების და ასე ვთქვათ ვიტამინების შევსება. თუნდაც აი დაუთმე ამას მინიმუმ 1 თვე. იმიტომ რომ შიმშილის თერაპია მეგობრებო მართლა სერიოზული ამბავია და ამას ხუმრობით მივდგებით თქვენ, იმიტომ რომ არასწორად გამოყენებული შიმშილის თერაპია და მოუმზადებელი ორგანიზმისთვის შიმშილის თერაპია მართლა შეიძლება გახდეს საშიში, ხო? თუ შენ არ მოამზადებ შენს ორგანიზმს და აი ამ ვიდეოს გათიშავ ეხლა და უცებ დაიწყებ შიმშილის თერაპიას, ეს შოკია. შიმშილის თერაპიის მთავარი, ასე ვთქვათ, იარაღი არის ის, რომ ის მართლა შოკში აგდებს ორგანიზმს, ფიზიკურ შოკში. ნუ შეგეშინდებათ ახლა დამელოდეთ თქვა სათქმელი. ეზე იგი რა ხდება? ანუ ეს შოკი არის ის შოკი, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და საჭიროა ჩვენი ორგანიზმისთვის, მაგრამ მივალ მაქამდე, ესე იგი არ ვურჩევდი ასევე იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა ხან გამოვიდნენ რაღაცა ძლიერი, ასე ვთქვათ, ოპერაციებიდან, ძლიერი რაღაც დიდი რაოდენობით დაკარგული სისხლის სიტუაციიდან, ანუ აი არ ვიცი ღმერთმა ყველას აგვიფაროს, მაგრამ თუ ვიღაცამ დიდი რაოდენობით ახლახანს დაკარგა სისხლი, იმ ადამიანს არ ვურჩევდი მე რომ ეხლა შიმშილის თერაპია დაიწყოს. დეფიციტების სისხლის დაკარგვა, ადამიანი რომელმაც განიცადა ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დამწვრობა, ადამიანი ასევე ვის არ ვურჩევდი შიმშილის თერაპიას, ეს გახლავთ მოზარდები, პატარა ბავშვები, რომლების ორგანიზმის ჯერ კიდევ იზრდება, რომლის ორგანიზმი ჯერ კიდევ ჯანმრთელია და რომელსაც ჯერ კიდევ ჭირდება ძალიან, ასე ვთქვათ, მისვლა იმ ეტაპამდე, რომ იცი რა გასაწმენდი გაქვს ორგანიზმი. მოკლედ მოზარდებს არ ვურჩევდი, ალბათ დაახლოებით 18 წლამდე, 18-20 წლამდე მაინც. 18 წლამდე ასე ვიტყოდი, განსაკუთრებით იმათ, ვისაც კარგი ჯანსაღი ყვება, ას აკეთებს შიმშილის თერაპია. რა ხდება ბიოქიმიური თვალსაზრისით, როდესაც ადამიანი შიმშილობს და აი ამ საათობრივად მათი დანაყოფის თითოეული დანიშნულება და შედეგი როგორია. ზოგადად შიმშილი ორგანიზმს აჯანსაღებს, ახალგაზრდავებს და არესტარტებს. ანუ, როდესაც ადამიანი შიმშილობს, მაშინ ხდება მთავარი, ასე ვთქვათ, გამოცოცხლის, გამოწმენდის პროცესი. როდესაც, ესე ვთქვათ, მთლიანი ბიოქიმიური პროცესი საკვებთან დაკავშირებით რა ხდება? როდესაც ნებისმიერი რამ, რასაც კალორია გააჩნია, შემოდის ორგანიზმში, იქნება ეს თხევადი თუ, ასე ვთქვათ, მყარი სახით, ამ დროს, აი, როგორც მაგალითად წახვედით წისქვილი, ხო, გათიშული წისქვილი და უცებ რომ მიხვიდე და დააჭირო ღილაკს და როგორ აგუგუნდება ყველაფერი, ხო? ესეთი რაღაცა ხდება ორგანიზმში, როდესაც შემოდის მასში რაღაცა, რაც უნდა მან გადაიმუშაოს. არა აქ ეს თუნდაც იყოს ეს ტაბლეტი კაცო, კაი თუ ცუდი ხო? იმ წამსვე როგორც კი ჩადის ეს რაღაცა კუჭში, ნუ ჯერ კიდევ პირიდან იწყება, როდესაც პირში შემოდის, ასე ვთქვათ, საკვები, უკვე ტვინს ეწოდება ინფორმაცია, რომ რაღაცა შემოვიდა, რაც არის გადასამუშავებელი, გადასახარისხებელი და სადაც საჭიროა იქ გადასაგზავნი და ტვინი აგზავნის მერე მთელს ამ სიგნალს ყველა იმ ორგანოზე, რომ მეუბნება აბა ბიჭებო, აი კაპიცეთ ხელები, უკვე მონელების პროცესი უნდა ჩავრთოთ და აი ზუსტად ის არის ეს წისქვილის ღილაკი,
იგი როცა აგუგუნდება მთელი ორგანიზმი და უკვე იცის ყველა ორგანო რომ სამუშაო აქვს, მაგრამ მათ არ იციან რა ტიპის სამუშაო ექნებათ, იმიტომ რომ ეს იქნება დამოკიდებული იმაზე თუ რა ჩავიდა ორგანიზმში, იქნება ეს ჯანსაღი საკვები თუ შხამი. იქიდან გამომდინარე ხდება მერე უკვე იმის, ასე ვთქვათ, დაყოფა თუ რა სახის სამუშაო უწევს თითოეულ ჩვენს ორგანოს. მაგრამ, როდესაც შედის, ასე ვთქვათ, მოდი ვსაუბროთ ამ ეტაპზე ჯანსაღ თუ არაჯანსაღ საკვებზე, იქ იწყება, ასე ვთქვათ, ჯერ კუჭი გამოყოფს თავის წვენს, მიმდინარეობს ორგანიზმის, ასე ვთქვათ, გადამუშავება, შემდეგ, ანუ ინსულინის ჰორმონი მოდის, რომელიც ცდილობს რამენაირად ეს შემოსული ნახშირწყლები იქნება, ეს შაქარი იქნება, თუ რაც იქნება, რაც არ უნდა იყოს, ხო, მიიტანოს უჯრედებამდე. ეს არის ინსულინის დანიშნულება, რომ ინსულინმა უნდა აიღოს ეს შემოსული ენერგია, რა სახისაც არ უნდა იყოს ის და მიიტანოს უნდა უჯრედებამდე, იმიტომ რომ რა არის მნიშვნელოვანი, ვინ უნდა გამოვკვებოთ ორი ვიღაცა ჩვენს ორგანიზმში, არა კუჭი, არამედ ჩვენი უჯრედები და ჩვენი ნაწლავის ბაქტერიები. ეს არის ის ორი ორგანო, რომელიც უნდა იყოს, რომელთანაც უნდა იყოს მიწოდებული საწვავი, საკვები. ბაზა, რომელზეც ისინი იმუშავებენ. როდესაც უჯრედებამდე მიდის, ასე ვთქვათ, საკვები, მერე უჯრედები ანაწილებენ ამას, აწვდიან სისხლს, აწვდიან ტვინს, აწვდიან ნერვულ სისტემას და ასევე ბაქტერიებიც, ჩვენი ნაწლავების ბაქტერია. ეს არის ის ორი ძირითადი ჯარისკაცი, რომელიც თითოეულ ორგანიზმში უნდა იყოს ძალიან ძლიერი, მყარი და განვითარებული. შესაბამისად, ხდება მისი, ასე ვთქვათ, დაყოფა, იქიდან გამომდინარე თუ რომელი ამ შემოსული მასის, ასე ვთქვათ, რა ნაწილი გადის საკვების სახით უჯრედებამდე, ნაწლავებამდე და ბლა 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 და ასევე რომელი ნაწილი გადის ორგანიზმიდან, ხო? ეს, ასე ვთქვათ, ძალიან ღარიბულად ახსნილი მონელების სისტემა, ხო? საკვების. ყოველ ჯერზე, როდესაც ჩვენ რაღაცას შევმოვიტანთ პირში, ეს პროცესი ისევ და ისევ ტრიალებს. ყოველ ჯერზე იქნება ეს ერთი ლუკმა თუ მთელი ერთი ქვაბი, პროცესი მაინც იგივე რჩება, მეგობრებო, და ნუ ხანგრძლივობა შეიძლება იყოს დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად ბევრი ან ცოტა მასა შემოვიდა, მაგრამ ხანგრძლივობაც ასევე არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად კომპლექსური ან არაკომპლექსური საკვები შემოვიდა ორგანოებს. რაც უფრო კომპლექსურია, დადებითი კუთხით ვამბობ ახლა, რაც უფრო კომპლექსურია, რაც უფრო ნოყიერია, რაც უფრო ცოცხალია საკვები, რომელიც შემოვიდა, ცოცხალს არ გულისხმობ, ცოცხალი ცხოველები მივირთვათ, ახლა მე გულისხმობ მინერალების და ვიტამინების სახით. მით უფრო კომპლექსურია სამუშაო, იმიტომ რომ იქ მიმდინარეობს მთელი ეს teamwork, ეს ჯგუფური მუშაობა და ასე ვთქვათ, სწრაფად, მაგრამ ეფექტურად ხდება ორგანიზმის დანოყიერება, მაგრამ რაც უფრო შხამიანია საღებავებით და საშინელებებით ინგრედიენტებზე, მოდით ცალკე ვიდეოში ვისაუბროთ, რაც უფრო ცუდი კომპლექსური, ცუდი გაგებით არის საკვები და რაც უფრო, ასე ვთქვათ, შხამიანია, ის მით უფრო ასევე რთული და ხანგრძლივია პროცესი უკვე ძალიან ცუდ ჭრილში. ძალიან უჭირს ორგანიზმს ამ ყველაფრის თავიდან მოშორება, ცდილობს, ესე იგი გვაწვდით ყველანაირ მესიჯებს, რომ გააჩერდი, გეყო, აღარ შემიძლია მეტი, ამ დროს ჩვენ არ ვჩერდებით კი არა, არ ჯვესმის ეს სიგნალები და ხდება ორგანიზმის გადატვირთვა. გადატვირთვას მოყვება მერე უჯრედების სიკვდილი, მოყვება კარგი ბაქტერიების სიკვდილი, მოყვება, ასე ვთქვათ, ინსულინის რეზისტენტულობა, იმიტომ რომ ინსულინმა ვეღარ მიაწოდა უკვე უჯრედებს ეს ჩვენი საკვები, იმიტომ რომ უჯრედი ვეღარ გებულობს რა შემოვიდა. ამ დროს პანკრეასი არ ტყამს კიდევ უფრო ინსულინს და ეუბნება, რომ ბიჭო, რა შვები, სად მიგაკ ახლა ეს შემოსული საშინელება რაც შემოვიდა, რაღაცნაირად წაიღე სადღაც ან ნაწლავის ბაქტერია საჭამე, ან უჯრედ საჭამე, რაღაცა ქენიო და უფრო მეტ ინსულინს აწვდის ორგანიზმს პანკრეასი. ამ დროს ხდება პანკრეასის ძალიან სერიოზული ზეწოლა, ძალიან სერიოზული მძიმე მუშაობა. ამ დროს ინსულინი ვეღარ აკეთებს თავის საქმეს, ეს უჯრედი აღარ იხსნება და არ უშვებს ამ ყველაფერს, იქით დაგვეღუპა კარგი ბაქტერიები და ამ დროს ხდება ორგანიზმის ინტოქსიკაცია, მეგობრებო, ამ დროს ხდება ზუსტად ის ინფექციური პროცესები, რომელიც არის ყველანაირი მერე ქრონიკული სასიკვდილო დაავადებების ძალიან პირველადი, ესე ვთქვათ, პირობა, წინაპირობა.
და რატო ყვები ახლა ამას მივალ მაგამდე, ანუ ყოველ ჯერზე ეს პროცესი ასე მიმდინარეობს და რაც უფრო ბევრჯერ იკვებებით დღის განმავლობაში, მით უფრო რთულია ეს ყველაფერი ორგანიზმისთვის, იმიტომ რომ არსებობს საკვები, რომელსაც ცოტა დრო ჭირდება გადასამუშავებლად, როგორც არის მაგალითად მწვანე ფოთლები, ხო, ბალახები, აი მაგალითად როგორც არის ეს პანახი, როგორც არის მსგავსი რაღაცა ისეთი ფაფუკის თხოვანი ასე დროს ორგანიზმი სწრაფად ახდენს ამ ყველაფერს და მას რჩება ის პაწუკა დრო იმისათვის რომ დაისვენოს, აზზე მოვიდეს, მაგრამ არსებობს საკვები, რომელსაც ძალიან დიდი, აი ხორცი მაგალითად, ხო? 6 საათი ჭირდება ორგანიზმისათვის, რომ თუ არა მეტი, იმისათვის რომ ეს ხორცი ბოლომდე გადაიმუშაოს. ბოლო ყველა პროცესი გაატაროს, რომ ხორცი როგორც იქნა საჭიროზე წავიდეს და არასაჭირო გამოვიდეს, ხო? შესაბამისად, წარმოვიდგინეთ ახლა რა ხდება, როდესაც ადამიანი არა მარტო ცუდად იკვებება, არამედ ხშირად იკვებება. აი, ორგანიზმისთვის ეს არის ძალიან ძლიერი, ძალიან ცუდი და ძალიან საშინელი დატვირთვა. როდესაც ის ორგანიზმი არა მარტო დასვენებას და განახლებას ახდენს, არამედ ვერ ასწრებს იმ ყველაფრის მონელებას, ვეღარ ასწრებს, ასე ვთქვათ, საჭირო თაროებზე გადასამართებას შემოსული მასის და ხდება ორგანიზმის გადატვირთვა, გადაიტვირთა ნაღველი, გადაიტვირთა პანკრეასი, ვეღარ ასწრებს ფაქტიურად თირკმელი, ამ დროს ძალიან ასე ვთქვათ, გული ძალიან ისე არის, აი მოკლედ ძალიან მძიმე მდგომარეობაში იმყოფება ჩვენი გულიც, ბინძურდება სისხლი, ტვინი ვეღარ ასწრებს იმის გაგებას დანაყდა თუ არა ეს ორგანოები და შესაბამისად იმისათვის რომ გადარჩენითი ასე ვთქვათ ფაქტორი ჩაერთოს ტვინი კიდევ უფრო ითხოვს რომ ბიჭებო, სად არის საკვები, სად არის? ნუ თუმცა ჩვენი ორგანიზმი ორგანოები ერთმანეთს კი არ აზიანებს, არამედ ცდილობენ რომ ერთმანეთს დაეხმარონ, მაგრამ ის შხამები, მძიმე მეტალები, ის ასე ვთქვათ, საღებავები, შაქარი, ძალიან ცუდი ზეთები და ასე შემდეგ, რაც შემოდის ადამიანს, ხო? ეს ყველაფერი ძალიან რთულია ღვიძლისთვის, ნაღვლისთვის, პანკრეასისთვის და თირკმლისთვის, ძალიან რთულია ამ ყველაფრის სწრაფად გაფილტრვა. ვერ ასწრებენ და არა მარტო სხვა ორგანოებს ვერ ეხმარებიან ეს მთელი ჩვენი ძირითადი ორგანოები, არამედ თვითონ ზიანდებიან და შემდეგ წყვეტენ აი ამ პროცესს და იქ არის შეწყვეტილი მთელი ჩვენი ჯანმრთელობა. მთელი ეს ბალადა, რაც მოვყევი, იმისათვის მოვყევი, რომ გაგაგებინოთ თუ ის მეორე მხარე თუ რაც აკეთებს ამ დროს შიმშილი. უბრალოდ სანამ შიმშილზე გადავალ, კიდევ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ რაც უფრო ხშირად იკვებება ადამიანი, მით უფრო რთულია ორგანიზმისთვის იყოს ჯანმრთელი. რა აქვს ახლა მნიშვნელობა, რამდენად კარგად და ბრწყინვალედ იკვებებით, რამდენად აწიგებული არ უნდა იყოს თქვენი ინგრედიენტები, მნიშვნელობა არ აქვს, მეგობრებო, იმას თუ რას მიირთმევთ, ეს ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მნიშვნელობა არ აქვს იმას, რას ჭამ, მნიშვნელობა აქვს იმას, თუ რამდენჯერ ჭამ. რამდენჯერ ვრთავი აი ამ წისქვილს, რამდენჯერ აიძულებ ორგანიზმს აგუგუნდეს სამუშაოდ. აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ რაც უფრო ხშირად ხდება წისქვილის ჩართვა, მით უფრო ცუდია ეს ორგანიზმისთვის, მით უფრო ხდება იქ ორგანოების დაზიანება, ორგანოების გადატვირთვა, ორგანოების ინტოქსიკაცია და ორგანოების ფუნქციების მოშლა. შესაბამისად, რაც უფრო ნაკლებ შემოვა ორგანიზმში საკვები, მით უფრო ჯანმრთელი და ჯანსაღია ეს ორგანიზმი. მაგრამ ნახეთ ახლა, სად შეიძლება ძალიან დიდი შეცდომა დაუშვას ვიღაცამ. შეიძლება ვიღაცამ გამოჯანსაღების მიზნით დაიწყოს შიმშილის თერაპია, მაგრამ იფიქროს, რომ იცი რა, მე დღეში 2 ჯერ შევჭამ, მაგრამ ჭამს ძალიან ცუდ რაღაცას, არაჯანსაღ რაღაცას, რითაც არა ეხმარება, არამედ თლად ღუპავს საკუთარ თავს. შიმშილის თერაპია გულისხმობს რას? ჭამოთ ცოტა, ძალიან დიდი შუალედებით, მაგრამ ის, რასაც შევჭამთ, უნდა იყოს მაქსიმალურად დატვირთული ჯანსაღი ინგრედიენტებით. ეს არის ფორმულა შიმშილის თერაპიის. ჭამ ცოტას, ჭამ ნაკლები სიხშირით, ჭამ დიდი შუალედებით და რასაც ვჭამ, ნუ დანაყრებადი დოზით, მაგრამ 10,000%-ით გაჯერებულს
ჯანსაღი ინგრედიენტებით. ეს არის ძალიან დიდი რაღაცა, რაც საჭიროა შიმშილის თერაპიისთვის. თუ იცით რომ ჯანსაღ საკვებს ვერ მიირთმევთ, მაშინ შიმშილის თერაპიას არ გირჩევთ, იმიტომ რომ ეს არანაირ შედეგს კარგს არ გამოიწვევს. აი, უკვე გავაგრძელოთ ახლა მთელი ეს პროცესი, რა ხდება, როდესაც შიმშილის თერაპია დავიწყეთ. ეს მთელი უკვე მისულია ორგანიზმი იქამდე რომ თითოეული ორგანო არის გადატვირთული, გადაწამლული, მოშლილი აქვს თავისი ფუნქცია, აღარ ფუნქციონირებს და ორგანიზმი, აი, ესე ვთქვათ, ჯერ ერთი ადამიანი გამოიყურება სავსე მთვარესავით გამოიყურება უკვე და დამრგვალებულია მთლიანად, ხო? აი, ზოგს მუცელი აქვს. დამრგვალებულია, დასიებულია, სადაც გასკდება ეს ორგანიზმი, ნერვული სისტემა მოშლილი აქვს ორგანიზმს, სისხლი აქვს ძალიან დაბინძურებული, ქრონიკული ავადმყოფობები უკვე წამოსულია, ანთებითი სერიოზული ანთებითი პროცესები მიმდინარეობს შიგნით, უჯრედები უკვე ჭკუაზე აღარ არიან და ძალიან ბევრი უჯრედი დაზიანებულია, ძალიან ის პროტეინი, არაჯანსაღი პროტეინი, რომელიც ეკიდება მე აი ამ დაზიანებულ უჯრედს, იქიდან მოდის ზუსტად ეს კიბო, აი იქ ხდება, აი თუნდაც ერთი დაზიანებული უჯრედი, რომელზეც ეს არაჯანსაღი პროტეინი არის ჩაჭიდებული, იწვევს ინფექციურ პროცესს, აზიანებს მის ირგვლივ სხვა უჯრედებსაც და იქიდან მე მოდის ეს კიბო. შესაბამისად, რა ხდება ახლა? ამ დროს ადამიანი რომელიც იწყებს შიმშილის თერაპიას, რას აკეთებს? დავიწყოთ საათობრივად ახლა რო ჩაუყვეთ თითოეული მათგანი რას როგორ გააკეთებს, მართლა უკვე ძალიან დიდი გამოდის ეს ვიდეო ამაზე თუ რამ თერაპია სჭირდება უზენაესი შინაგანი სიძლიერე, დისციპლინა. მანამ სანამ შენ ასწავლი შენს ორგანიზმს თუ რა არის შიმშილის თერაპია და მანამ სანამ შენი ორგანოები მიხვდებიან რომ ის რაც ახლა ხდება იქნება სტაბილურად ხშირად განმეორდება ამ დროს შენი ბაქტერიული შინაგანი ასე ვთქვათ შენი ნაწლავების ბაქტერია იცვლება სმენა იცვლება ფაქტიურად ანუ ის რაც იყო მიდის და მოდის ახალი და ის ახალი უკვე ბედნიერია აი ამ შიმშილის თერაპიით და არ გამოყოფს იმ ჰორმონებს რა ჰორმონებიც მე ჩვენში აი მადას აღწრავს. შესაბამისად, სანამ მიხვალთ ამ ეტაპამდე, ძალიან დიდი მოთმინება იქნება საჭირო, ძალიან დიდი საკუთარი თავის კონტროლი იქნება საჭირო. ეს თუ არ გექნებათ, შიმშილის თერაპია არ იმუშავებს, არ გამოდგება და მე რადგება ვიღაცა დაიტყვის, რომ არ მუშაობს შიმშილის თერაპია და რა დრო დავკარგე, ან რა ვიცი მე პირიქით ზიანი მომიტანა და იქ არის ძალიან ისეთი უვიცი კომენტარები, ყველგან მესმის ეს. უბრალოდ 24 საათიან შიმშილის თერაპიაზე, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, მაინც მჭირდება მაგალითი სახით, რომ დაგანახოთ, ხო? აი, მაგალითად, დღეს სიტყვაზე ამ ადამიანმა მიირთვა თავისი ბოლო, ასე ვთქვათ, დღის ბოლო საკვები საღამოს 5 ან 6 საათზე. და შიმშილის თერაპიას იწყებს და ამთავრებს ხვალ საღამოს 5 ან 6 საათზე, 6 საათი ვთქვათ, ხო, 6 საათს და იწყებს და ამთავრებს ერთ და იმავე დროს. ამ დროს რა ხდება შინაგანად ბიოქიმიური თვალსაზრისით ორგანიზმში. ის საკვები, რაც ამ ადამიანმა საღამოს 6 საათზე მიირთვა დღეს, ამის გადამუშავება დაიწყება ეგრევე იმ წამს, როგორც კი შევა ეს საჭმელი პირში, იქიდან იწყება. მოკლედ, იქიდან გამომდინარე თუ რა მიირთვა ამ ადამიანმა, ეს პროცესი იქნება გარკვეული ხანგრძლივობის. რაც უფრო მძიმე იყო მისი საკვები, მით უფრო ხანგრძლივი იქნება ეს გადამუშავების, გადახარისხების პროცესი. ვთქვათ, ამ ადამიანმა მიირთვა ხორცი, სიტყვაზე, ხო? რაც არ უნდა იყოს ხორცი ზოგადად და მიაყოლა იქ რაღაცეები, რა ვიცი, ვთქვათ, ძალიან მძიმე ის კონდა. ჯანსაღი, მაგრამ მძიმე. შესაბამისად, ორგანიზმმა დახარჯა აი ამ 24 საათიდან ვთქვათ 8 საათი იმისათვის, რომ ეს ყველაფერი სრულად 100%-ით ჩაესრულებინა. მთელი ეს მონელების სისტემა. შემდეგ უკვე 24 საათიდან -8 რაც დაგვრჩა პერიოდში, ხო, იწყება აი ზუსტად ის პროცესი, რაც არის საჭირო და რისთვისაც ვაკეთებთ აი ამ შიმშილის თერაპიას. შიმშილის თერაპია ეგრევე არ იწყება.
შიმშილის თერაპია იწყება იმ წამიდან, როდესაც ორგანიზმმა ჩაასრულა შემოსული საკვების გადამუშავება 100%-ით. შემდეგ უკვე დარჩენილი ამ 24 საათიან ფანჯარაში, რაც დარჩა 8 საათის შემდეგ, ხო? არის ის პროცესი, როდესაც იწყება მთავარია ეს მთავარი პროცესი. ეხლა პირველი წესი და პირველი ასე ვთქვათ კანონი არის ის, რომ არ უნდა დაირღვეს ეს მთელი ესე ვთქვათ როგორც კი დაიწყება შიმშილის პერიოდი, არანაირად არ უნდა დაგვემართოს არანაირი შეცდომა და არ უნდა დავარღვიოთ ეს ასე ვთქვათ ქიმიური პროცესი, რაც ორგანიზმში ჩაირთო. ამიტომაც არ ვღებულობთ არაფერს გარდა სუფთა წყლისა. შეიძლება იქ მცენარეული ნაყენებიც, მაგრამ ყველაზე ჭეშმარიტი შიმშილის თერაპია არის ის თერაპია, სადაც მხოლოდ წყალია მიღებული აი ამ შიმშილის განმავლობაში. თუმცა დასაწყისისთვის ვიცი, რომ ეს იქნება ძალიან რთული, არც ჩემთვის არ ყოფილა მარტივი მეგობრობა, მეც ძალიან გამიჭირდა, მაგრამ მოკლედ შეგიძლიათ იქ დაამატოთ შუა ლედებში თბილი წყალია კარგი, ასევე კარგია მცენარეული ჩაები, ყავას მეც მივირთმევდი და ბევრი ღებულობს, მაგრამ არ არის საუკეთესო ვარიანტი შავი ყავის მიღება, იმიტომ რომ ყავას თავისი მინუსები, მით უმეტეს ნესკაფეები რო იყიდება, სწრაფად გახსნით, სასტიკად არ შეიძლება. მაგას ჯობია აადუღეთ ეს თურქული ყავები და ის მიირთვათ უშაქროთ, ვიდრე ოღონდ არ ჩაგყვეთ ის არა ქვია, ისინი რო ფხნილი რაც არის ხო, ის უნდა იყოს მხოლოდ სითხე. მაგრამ იმიტომ რომ ფხნილს ეგრევე სისტემა აღიქვამს როგორც გადასამუშავებელ რაღაცას და თუნდაც ერთი პატარა რაღაცა და ჩაირთვება წისქვილი. ამიტომ მხოლოდ სითხე შეეცადეთ რომ თუ თურქულ ყავალზეა საუბარი მხოლოდ დაილექოს მაქსიმალურად და მხოლოდ სითხე მიიღოთ, მაგრამ სხვა მეტი არაფერი, არანაირი რძე, არანაირი დამატკბებელები, არანაირი რაღაცის შემცვლელები, არაფერი საერთოდ არაფერი. ერთადერთი ჭეშმარიტი, ვისაც გეყოფათ ნებისყოფა, მიირთვის მხოლოდ თბილი, ნელთბილი წყალი მთელი ამ დარჩენილი შიმშილის პერიოდის განმავლობაში, მეგობრებო. ეხლა იმდენ რაღაცას ვაკვეხებ ამ ერთ ვიდეოში, რომ ძალიან დიდი გამოდის, მაგრამ მინდა რომ ჩავასრულო. ესე იგი და რა ხდება ამ დროს? ორგანიზმი, როდესაც როგორც კი დაიწყება ეს შიმშილის პერიოდი, იწყებს პირველ რიგში დასვენებას, ორგანოები. თითოეული ორგანო იწყებს დასვენებას. ამოსუნთქვას. აი წარმოიდგინეთ დედა, რომელსაც ყავს ახალშობილი. რამოდენიმე დღის. რა დღეშია ეს ქალი, ხო? აი საკუთარი თავისთვის არ რჩება დრო. არ ძინავს, ვერ ასწრებს ჭამას, ვერ ასწრებს დაბანას, ვერაფერს რო ვერ ასწრებს. რა ხდება, როდესაც ბავშვი ახალშობილი იძინებს? აი რასაკეთებს პირველ რიგში დედა? ხო დაждდება და ამოისუნთქებს. ესეთი სიტუაცია ხდება აი ჩვენს ორგანიზმში შიმშილის თერაპიის დროს. ადგება ჩვენი ორგანოები და უბრალოდ დაისვენებს რამოდენიმე ხნის განმავლობაში, ამოისუნთქებს და მიხვდება რომ არა აქვს მას სამუშაო. მას შეუძლია რომ დაისვენოს. შემდეგ, როდესაც დასვენებითი პროცესი მთავრდება, შემდეგ ეს შიმშილი აიძულებს ამ ორგანოებს გამოფხიზლდეს და ეუბნება რომ ბიჭებო, მოდით ახლა დავხვეტოთ ეს სიბინძური რაც აქ არის. ბული ორგანოები იწყებენ უკვე აი ამ ტოქსინების და სიბინძურის და ნაგვის წინააღმდეგ მუშაობას და ეუბნებიან რომ იცით რა, შენ გარეთ შენ ამობრძანდი მაგ უჯრედიდან და გაბრძანდი გარეთ, შენ სისხლიდან ჩამოდი რომ მიწებებულ ხარ იქ რაღაცა იმას რა ქვია ჩემს ჩამობრძანდი ერთი გაბრძანდი გარეთ. ეს ხდება აი ამ პერიოდში. და ეს თითოეული ორგანო განსაკუთრებით ნაღველი, განსაკუთრებით პანკრეასი და განსაკუთრებით თირკმელი არის ის სამი ორგანო, რომელიც აკეთებს აი ამ სამუშაოს და მე მათ ემატებათ ნაწლავებიც. მოკლედ ეს ჩვენი გმირები, რომლებიც აკეთებენ აი ამ საქმეს და ეუბნებიან რომ ჩამბრძანდი, გაბრძანდი, მიბრძანდი, წაეთრიე და ეს არის, ასე ვთქვათ, მთავარი ის პროცესი, როდესაც ხდება უჯრედების გასუფთავება, ხდება სისხლის გასუფთავება, ხდება ნერვიული სისტემის დასვენება, ხდება დეტოქსიკაცია, ყველაზე ძლიერი და მნიშვნელოვანი არის ჰორმონალური ბალანსი,
ჰორმონების დაბალანსება, ინსულინის ასე ვთქვათ, დარეგულირება. ამ დროს ხდება, ასე ვთქვათ, ყველა იმ ინფექციური პროცესის გათიშვა და როგორც კი ითიშება ინფექცია, ეს უჯრედი, რომელიც იყო დაინფიცირებული ორგანიზმი, აი ამ უჯრედს აძევებს, იქ ცალკე თემა ვერ ვასწრებ ერთ ვიდეოში, არ არსებობს მთელი ამ პროცესის ახსნა, მაგრამ ავტოფაგია, მაგრამ ავტოფაგიამდე უნდა მივიდეთ, ავტოფაგია არ ხდება ეგრევე. თუმცა ავტოფაგია არის ის პროცესი, რომელიც არის შიმშილის თერაპიის ერთ-ერთი ძირი ფესვი, როდესაც ჯერ შიმშილის თერაპიის დასვენებული ორგანოები, შემდეგ იწყება გასუფთავება, ქრება ეს ინფექცია და ჩამქრალი ინფექციის ფონზე დაზიანებულ უჯრედს ეს ორგანიზმი ჭამს, ასე ვთქვათ, თვითონ ჭამს, ანადგურებს და აძევებს გარეთ საკუთარვე დაზიანებულ ორგანიზმს. უჯრედს, რომ არ განვითარდეს იქ კიბო, არ განვითარდეს კიდე რაღაცა საშინელი მაგდაგვარი დაავადებები და ხდება აი ამ ორგანიზმის ჩამორეცხვა, გარეცხვა ტოქსინებისგან, ინფექციებისგან, ბაქტერიებისგან, ჭიაც, აი ამ დროს იღუპება ნაწლავის ჭია, რომელიც აცარიელებს ჩვენს ორგანიზმს, აცარიელებს ჩვენს, ასე ვთქვათ, ვიტამინების რეზერვუარს, გვართმევს ყველა იმ საკვებს, რომელიც ჩვენს უჯრედს სჭირდება, იმას ჭია ჭამს, ხო? შესაბამისად, აი ავტოფაგის დროსაც იღუპება ზოგადად ეს ჭიები და ეს დაღუპული ჭია მერე თავისით, ასე ვთქვათ, ორგანიზმი აძევებს მას ნაწლავიდან. მილიონი პროცესი ხდება მეგობრებო ავტოფაგიის დროს. იაპონიაში ძალიან პოპულარულია ეს პროცესი. იაპონელები გიშდებიან შიმშილის თერაპიაზე და ზუსტადაც ამიტომაც არიან ისინი ჯამთელი. და თან როცა ჭამენ, ისინი ჭამენ ძალიან ზომიერად, ცოტას, დიდი შუალედებით და ძალიან ჯანსაღ საკვებს. ეს არის იაპონელების დიდი საიდუმლო ავტოფაგია. ასე რომ, ანუ და რა ხდება, როცა როგორ უნდა გამოვიდეთ შიმშილის პროცესიდან. ამ დროს, სხვათა შორის ამ დროს ხდება რეგენერაცია. ძალიან ბევრი რამ ხდება, მართლა მოდი ალბათ კიდევ მოვბრუნდები სხვა ვიდეოებით ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ 1 საათია ვყვები. რეგენერაცია, უჯრედების განახლება, კანის ასე ვთქვათ, ამ დროს ხდება ჩვენი ორგანიზმის გაახალგაზრდავება, თუნდაც იმ ადამიანებისთვისაც, ვინც არა მხოლოდ ჯანმრთელობის კუთხით უყურებს ამას, არამედ ვისთვისაც ესთეტიკაც მნიშვნელოვანია, თუნდაც ის კანის გაჯანსაღება იქნება ეს თუ მხედველობის გაუმჯობესება, ნერვიული სისტემის გაუმჯობესება, თუნდაც ეს ფრჩხილები, თმა, ეს ყველაფერი ხდება გამოჯანსაღებული ზუსტად აი ამ ავტოფაგიის დროს, შიმშილის დროს და არა ჭამის დროს. ხახნა ეს უნდა შევიგნოთ, გავიგოთ ბოლო-ბოლო ეს რა ხდება ორგანიზმი, როგორ მუშაობს ორგანიზმი, ხო? ამიტომ როგორც კი ორგანიზმმა ჩაასრულა ეს პროცესი, გამოასუფთავა ყველაფერი, დაისვენა, დაიძინა, დაიბანა და ასე შემდეგ, ჩვენ გამოვდივართ 24 საათის მერე აი ამ იმიდან. რაც უფრო ხანგრძლივია ეს პროცესი, იმიტომ არის 48 საათიანი განსაკუთრებით კარგი და 70 საათიანი კიდევ უკეთესი, რომ რაც უფრო ხანგრძლივია ავტოფაგიის პროცესი, აი ამ შიმშილის, მით უფრო ღრმა, სერიოზული სამუშაოები მიმდინარეობს შიგნით. იქ აი არანაირ ექსკიუზებს არ ექნება ადგილი, იქ არ ექნება არც ერთ ბაქტერიას, არც ერთ ინფექციას, არც ერთ ჭიას, არც ერთ ავადმყოფობას, თუნდაც 1% იმის შანსი, რომ ის დარჩეს ორგანიზმში და განვითარდეს. ორგანიზმი მას თვითონ თავისით გაანადგურებს. არ ჭირდება მას ამისთვის არც წამლები, არ ჭირდება მას ამისთვის არც ანტიბიოტიკები, არ ჭირდება მას ამისთვის არანაირი თეთრხალათიანის დაახმარება. ორგანიზმი ამას თავისით აკეთებს. ჩვენ უნდა შევქმნათ მას უბრალოდ ამის წინაპირობა. ჩვენ უნდა გადავიდეთ ჯანსაღკვებაზე, ჩვენ უნდა მოვაშოროთ ჩვენს ორგანიზმს ტაბლეტები და ჩვენ უნდა დავიწყოთ შიმშილის თერაპია. შიმშილის თერაპია არის ჯანმრთელობის, დღეგრძელების, ბრწყინვალების, კარგ ფორმაში ყოფნის, მშვიდი ნერვების, ძალიან ესეთი დამოუკიდებელი, ფიზიკურად დამოუკიდებელი მოხუცობის გარანტია. შიმშილის თერაპია არის ძალიან უფასო, ასე ვთქვათ, უფასო კურნალობა, სადაც თქვენ არ გჭირდებათ არანაირი წამლები, არანაირი ექიმები და არანაირი არავინ. მაგრამ ამისთვის საჭირო არის აუცილებლად, რომ ორგანიზმთან პარალელურად მივაწოდოთ სწორი ვიტამინები, სწორი მინერალები, კარგი ძილი და აუცილებლად
ძალიან ისეთი გამორჩეული საკვები. სანამ დავასრულებ ამ თემაზე, რომ შიმშილის დროს მეკითხებიან, მეც მქონდა ეს კითხვა და ზოგადად ახლა უკვე მეკითხებიან კიდევაც მეგობრები, ვისაც აინტერესებს ჩემი აზრი ამაზე, შეიძლება თუ არა ვიტამინების და მინერალების მიღება შიმშილის დღეს, იმ რაღაცების, რასაც მე ვღებულობ ყოველ დღე პასუხია არა, შიმშილის თერაპიის დროს შენ არაფერს არ ღებულობ სითხის გარდა, ეს არის მხოლოდ წყალი. ამიტომ ის ვიტამინები და მინერალები, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ, იმერ დღეს ისვენებენ ფაქტიურად ეგენიც. მოკლედ, იმედი მაქვს იყო საინტერესო, იმედი მაქვს ვინმეს ეგოს არ შევეხება, იმედი მაქვს რომ დაფიქრდებით, ისწავლით მეც, გაიგებთ მეც და გამოცვლით თქვენს ასე ვთქვათ